საქართველოს კინოაკადემია, სტუდია კოცი, დიოგენე 2020 და სოკო სტუდიო დიდ მადლობას უხდიან ინკოგნიტო მეცენატებს პროექტი რადიო კინოს რეალიზებაში გაწეული თანადგომისა და დახმარებისათვის. აუდიო წიგნი მომზადებულია საგანმანათლებლო და შემეცნებითი პროექტის რადიო კინოს ფარგლებში 2020 წელი. კონსტანტინე სტანისლავსკი, მსახიობის მუშაობა საკუთარ თავზე. მოსწავლის დღიური. ქართული თარგმანი გამოცემულია 1959 წელს. თავი მე-12. ფსიქიური ცხოვრების მამოძრავებელნი. 92 ჩანაწერი. დღეს არკადი ნიკოლოზიძე გვესაუბრა ფსიქიური ცხოვრების მამოძრავებელი მეცნიერული ახალი განსაზღვრის შესახებ. წარმოდგენა, მსჯელობა და ნებისყოფა ტირე გრძნობა. წაიკითხა მან მეორე წარწერა პლაკატზე. ამ განსაზღვრის შინაგანი არსის იგივეა, რაც უცი. ძველში იყო, რომ გონება, ნებისყოფა და გრძნობა წინათ ითვლებოდნენ ფსიქიური ცხოვრების მამოძრავებლებად. ახალი მხოლოდ აზუსტებს წინანდელს. ერთი მეორესთან შედარებით, თქვენ უპირველეს ყოვლისა შენიშნავთ, რომ ერთად შეჯამებული წარმოდგენა და მსჯელობა სწორედ იმ შინაგან ფუნქციებს ასრულებენ, რასაც ძველი განმარტებით გონება, ინტელექტი ასრულებდა. ფსიქიური ცხოვრების მამოძრავებელთა ახალი განსაზღვრის შემდგომი დაკვირვებით დაინახავთ, რომ სიტყვები ნებისყოფა და გრძნობა გაერთიანებული არიან ერთ ნებისყოფა ტირე გრძნობაში. ერთისა და მეორე ცვლილების აზრს მაგალითებით აგიხსნით. დაუშვათ, რომ დღეს თქვენ თავისუფალი ხართ და გინდათ რაც შეიძლება საინტერესოდ გაატაროთ დრო. რას იზამდით თქვენი სურვილის განხორციელებისათვის? თუ გრძნობას დუმს და მასთან ნებისყოფაც, თქვენ მეტი არაფერი დაგრჩენიათ, რომ გონებას მიმართოთ და იმან მიგითითოთ, თუ როგორ მოიქცეთ თქვენ ასეთ შემთხვევებში. თქვენი გონების როლს მე ვკისრულობ და წინადადებას გაძლევთ. ხომ არ გსურთ გაისეირნოთ ქუჩაში ან ქალაქ გარეთ, რომ კუნთები გაშალოთ და სუფთა ჰაერი ჩაისუნთქოთ? ჩვენი ხუთი გრძნობის ყველაზე მკვეთრი მხედველობა წარმოსახვისა და მოჩვენებათა წყალობით უკვე გიხატავთ იმას, რაც თქვენ მოგელით და რაც ხიბლავთ და გიზიდავთ მომავალ გასეირნებაში. თქვენ უკვე ხედავთ თქვენ შინაგან ეკრანზე გრძელ კინოფილმს, რომელზედაც ასახულია ათასგვარი პეიზაჟი, ნაცნობი ქუჩები, ქალაქგარეთა ადგილები და ასე შემდეგ. ასე წარმოგიდგებათ თქვენ დღეს მომავალი გასეირნება. ეს დღეს არ მიტაცებს, მსჯელობთ თქვენ. არაფრით სასიამოვნო არ არის ქუჩაში ხეტიალი, ხოლო ცუდამინჩი ვერ მიმიზიდავს ბუნება. ამასთან დაღლილი ვარ. ასე წარმოიშვება თქვენში მსჯელობა წარმოსახვის შესახებ. მაშინ თეატრში წადით საღამოს, გირჩევთ გონება. ამ წინადადების დროს წარმოსახვამ დაგიხატათ. ხოლო შინაგანმა მხედველობამ მთელი რიგი სურათები თქვენს ნაცნობ თეატრებში უცებ აღბეჭდა ძლიერი სიმახვილითა და სისწორით. თქვენ გონების თვალით გაიარეთ სალაროდან დარბაზამ. დაინახეთ სპექტაკლის რომელიღაც სცენა და უკვე გამოიმუშავეთ წარმოდგენა. ხოლო შემდეგ მსჯელობა დღის ახალი გეგმების შესახებ. ამჯერად როგორც ნებისყოფა, ისე გრძნობაც უცებ აფეთქდნენ და გამოეხმაურნენ თქვენი გონების წინადადებას, ანუ მის წარმოდგენას და მსჯელობას. თქვენ ერთად ასტეხეთ განგაში და გამოაფხიზლეთ შინაგანი ელემენტები. ამ რიგად დაასკვნა ტორცოლმა. დაიწყეთ გონებით, წარმოდგენით და მსჯელობით. საქმიანობაში ჩაითრიეთ როგორც ნებისყოფა, ისე თვით გრძნობაც. საკმაოდ გრძელი პაუზის შემდეგ მან განაგრძო: რას გვეუბნება ჩვენი გამოკვლევები? ისინი გვისურათებენ გონების მუშაობას. ისინი გვიჩვენებენ მისი ფუნქციების ორ მთავარ მომენტს. პირველი ბიძგის მომენტს, რომელიც იწვევს წარმოდგენის შექმნის პროცესს, და მეორე მომენტს, აქედან გამომდინარეს, მსჯელობის შექმნის მომენტს. ჩემი ახსნა თქვენ გაძლევთ ფსიქიური ცხოვრების მამოძრავებელთა პირველი ნახევრის განმარტების დედაარსს.
მეორე ნაწილის დაკვირვებისას ჩვენ ხედავთ, რომ როგორც უკვე გითხარით, ახალი განმარტებით ნებისყოფა და გრძნობა გაერთიანებულია ერთ სიტყვად. ნებისყოფა გრძნობა. რამ გამოიწვია ეს? კვლავ მაგალითით გიპასუხებთ. წარმოიდგინეთ ასეთი უცაბედი შემთხვევა. გაგიჟებით გიყვართ ვინმე. ის შორს არის. თქვენ აქ ხართ. და არ იცით თუ როგორ დაიცხროთ სიყვარულით გამოწვეული მოუსვენრობა. მაგრამ აი მიიღეთ წერილი. თურმე ისიც ისევე იტანჯება მარტოობაში და გემუდარებად ინახულოთ სასწრაფოდ. როგორც კი ამოიკითხეთ შეყვარებულის მოწოდება, თქვენი გრძნობა აფეთქდა. რაღაც სწორედ ამ დროს უნდა მომხდარიყო, რომ თეატრიდან გამოგიგზავნეს ახალი როლი, რომეოს როლი. იმის გამო, რომ თქვენი და თქვენს მიერ წარმოსადგენი პირის გრძნობები ანალოგიურია, როლის ბევრი ადგილი ადვილად აითვისეთ. ამ შემთხვევაში ვინ გამოვიდა სარდლის როლში? ვინ წარმართა შემოქმედება? გვეკითხებოდა არკადი ნიკოლოზისძე. რასაკვირველია გრძნობა? იყო ჩემი პასუხი. ნებისყოფა? განა ერთდროულად და გრძნობასთან განუყრელად არ შფოთავდა, არ უნდოდა, არ მიისწრაფოდა შეყვარებულისაკენ, ხოლო სცენაზე კი ჯულიეტასაკენ. მიისწრაფოდა, გამოუტყდი გულახდილად. მაშ ამ შემთხვევაში ისინი ორივენი წინამძღოლები ყოფილან. ფსიქიური ცხოვრების მამოძრავებელნი გაერთიანდნენ საერთო მუშაობაში. სცადეთ აბა მათი დაშორება ერთიმეორისაგან. თავისუფალ დროს სცადეთ, ჩაუკვირდეთ და გამოძებნოთ ისეთი შემთხვევა, როდესაც ნებისყოფა და გრძნობა ერთიმეორის განცალკევებით ცხოვრობენ. ზღვარი გაავლეთ მათ შორის და გვიჩვენეთ, სად თავდება ერთი და სად იწყება მეორე. ფიქრობ, რომ ვერ შეძლებთ ამას, ისევე როგორც მე თვითონ ვერ შევძელი. აი რატომ მოხდა, რომ უკანასკნელმა მეცნიერულმა განსაზღვრამ გააერთიანა ისინი ერთ სიტყვად: ნებისყოფა გრძნობა. ჩვენ სცენიური ხელოვნების მოღვაწენი სისწორეს ვხედავთ ამ ახალ განმარტებაში და ვითვალისწინებთ პრაქტიკულ სარგებლობას, რომელსაც მომავალში მოგცემს ის, მაგრამ ჯერ კიდევ ჯეროვნად ვერ დაუახლოვდით მას. ამისათვის დროა საჭირო. მაშ ვისარგებლოთ ახალით მხოლოდ ნაწილობრივ. რამდენადაც შესწავლილი გვაქვს იგი პრაქტიკულად, ხოლო დანარჩენში დავკმაყოფილდეთ უკვე სათანადოდ ნაცადი. ძველით, ჯერჯერობით მდგომარეობიდან სხვა გამოსავალს ვერ ხედავ. ამრიგად იძულებული ვარ ვისარგებლო ფსიქიური ცხოვრების მამოძრავებელთა ორივე განსაზღვრით. როგორც ძველით, ისე ახლით. იმის მიხედვით, თუ ყოველ ცალკე შემთხვევაში რომელი მათგანი მომეჩვენება უფრო ადვილად ასათვისებლად. თუ ჩემთვის მოხერხებული იქნება ამა თუ იმ მომენტში საქმე მქონდეს ძველ განმარტებასთან, ანუ არ იქნება საჭირო გონების ფუნქციათა გაორება, ან მეორეს მხრივ არ იქნება საჭირო ნებისყოფისა და გრძნობის გაერთიანება, მეც ასევე მოვიქცევი. ბოდიშს ვიხდი მეცნიერების წარმომადგენელთა წინაშე ასეთი მოურიდებლობისათვის. ამას გამართლება აქვს წმინდა პრაქტიკული მოსაზრებით. წმინდა პრაქტიკული გამართლება აქვს, რომლითაც ხელმძღვანელობ თქვენთან სასკოლო მუშაობაში. საქართველოს კინოაკადემია, სტუდია კოცი, დიოგენე 20-20 და სოკო სტუდიო დიდ მადლობას უხდიან ინკოგნიტო მეცენატებს პროექტი რადიო კინოს რეალიზებაში გაწეული თანადგომისა და დახმარებისათვის. აუდიო წიგნი მომზადებულია საგანმანათლებლო და შემეცნებითი პროექტის რადიო კინოს ფარგლებში 2020 წელი.